დასავლური კულტურის ნაწილი ყოფილიყავთ ჩვენ. ამას წყვეტენ და ადამიანები, რომელიც ანუ ყველაფერი წყვილია ხო ამათი აბსოლუტურად ქართველობა და ასე შემდეგ. მივყავართ ირანში. შაჰ-აბასებს და ვიღაცებს პატივს მიაგებენ და ქრისტიანულ ევროპაზე ამბობენ უარს. ყველაზე მეტი პანიკა დაიწყო ბიძინა ივანიშვილს მაშინ, როდესაც ამერიკამ დაარტყა ირანს. იმიტომ რომ ეგონა რომ ტრამპთან დაულაგებდა რუსები და არა რუსები პირიქით აყირავდნენ, ხო? ხო და გეოპოლიტიკურადაც ჩვენ ვართ ბევრი რამე დამოკიდებული, მაგრამ ჩვენ თუ ხელი არ გავანძრიეთ, შესაძლებელია ეს ქვეყანა დაივიწყოს ყველამ აბსოლუტურად. და ამ ქვეყნიდან მართლა იმდენი ხალხი მიდის და უბრალოდ ვერ აქ ვინც დგას 24 საათი, რა ვიცი, ყოველ დღე აქ იკრიბება, ყოველა დღე გვიწევს.